ნეკერჩხლის წითელი ფოთოლი. რევა ზინანიშვილი. ბებერი მუხა აღერღილი იყო. უკანასკნელი ფოთლები რახანი არ ცხილებსაც დასჩვიათ, წიფლებსაც, თამელებსაც. თვით ისიც დაკორძილი, ათას ჭირვარამში გამოვლილი მუხა ჩავად იყო ალანძული. მისი სქელი გალაქულივით პრიალა ფოთლები ძირს იყვნენ დაფენილნი. რახან თუ შეთრთოლდებოდნენ ნიავის წებობერვაზე. კაბოთეზე გადმოსდექილი ნეკერჩხლის ერთი დიდი ფოთოლი კი მხოლოდ ოდრევ მოღუნულიყო და წისრად ღუნტგვირებად ყინს ბინდ ჰაერში. მუხამაც, ხევში მიმავარმა მომწვარო წყალმაც, სუქარმა მაჩუმაც და დილთავა ბუმაც იცოდნენ, რომ ნეკერჩხლის ფოთოლი ვიღაცას თუ რაღაცას ეროდა. ვისელი შესაბრალო, შენი კლიკებდა ქვემოდან წყალი. ჩამოდი ჩემთან, თუ შინიანებზე ნაწყენი ხარ, ქვემოთ წაგიყვან, ულამაზეს ადგილებს გაჩვენებ და სადაც მოგეწონოს იქ დარჩი. მაგრამ ფოთოლი ხმას არ სცემდა წყალს. გამოვიდოდა ყოველდღიურად სუქანი მაჩვი, ღრმად ჩაისუნთქავდა სუსხიან ჰაერს. დაინახავდა ნეკერჩხლის წითლად მოღუდგუდე ფოთოლს. ზიზღით შეიჭმუხნიდა ქონიან დინგს და აბუზღუნდებოდა თავისთვის. ნეტა ვის ელის ტუტუცი არ ურჩევნია თავისიანების გვერდით იყოს. მუხას ის აბრაზებდა, ჯასუსტი ყოველგვარ ხმაურზე მოცახცახე ფოთოლი როგორ იჩენდა, მისთვის გაუგება სიმტკიცეს. მოდიოდა წვიმა, უბერავდა ქარი, ეხლებოდნენ ტოტები ტოტებს. რამდენჯერმე ჭირხმა ზვარბილიანად გათანდა ყველაფერი. ნეკერჩხლის წითელი ფოთოლი კი ისევ მოლოდინით იყო სავსე და მხოლოდ ოდნავ შესამჩნევად ეღუნებოდა მხრები. ერთ დღეს ცა ზამტრისპილურად მოკურუშდა. დაუბერა ცივმა ნოტიონიავმა. მთელ დღეს იქროლა. მერე ნიავი ჩადგა და წვიმა წამოვიდა. იწვიმა შუაღამამდე. შუაღამის შემდეგ კი წვიმა თოვლმა შეცვალა. როცა გათენდა, ტყე თითქოს ფიქრიან ბურუს წაეღო სადღაც შორს. ხეების წვიმით გაშავებულ ტოტებს რბილი, ფაფუქი თოვლი დაზდებოდა. ჟანგისფერ მიწას თეთრი ფუმფულა საბანი გადაჰფარებოდა. კბოდეზე გადმოზიდული ნეკერჩხლის წითელი ფოთოლიც თოვლით იყო დამძიმებული, მაგრამ ის მაინც ისევ მტკიცედ ეკიდა ტოტის ბოლოზე და ისევ ვიღაცას თუ რაღაცას ელოდა. ჩამოდი, შესაცოდრავლო, დაუძახა ხრება და წყალმა. ჩამოდი, სანამ ყინულს არ შეგუბოჭირა თლიანი. მაგრამ ნეკერჩხლის ფოთოლი ხმას არ იღებდა. ბებერი მუხაც ღირსეულად თავდაჭერილი დუმდა. შუა დღისაც ზე გამოვიდა. ნეკერჩხლის ფოთოლს თოვლი ჩამოდნა თოვლი ხეების ტოტებიდანაც. ტყეში ისმოდა ჩამოშავებული ლეშხისა და მსხვილი წვეთების ხმელ ფოთლებზე დაცემის ხმა. მიწაზე დაგებული თოვლი ქაფქირივით დაიხვრიტა, მაგრამ საღამო ხანზე ხმები ისევ შეწყდა. მთების წვერებიდან ყინვა ჩამოვიდა, ლურჯად ჩამოტრა ტყეში, გაჩუმდა წყალიც, გაჩუმდნენ ფრინველებიც. მიდამო მოიცვა სინათლესთან გაყრის იდუმალმა სევდამ და ამ დროს მინასავით უძრავ ლურჯ ჰაერში ბებერ მუხასთან შემოვიდა ხარირემი. ის ყველა მაშინვე შეამჩნია, ყველამ გაიცქაფა, თითქოს და თითის წვერებზე შედგნენ ერთმანეთის უკან. ხარირემი, მოწყენილი, მაგრამ ზვიადი ნელ-ნელა მიდიოდა. ხანდახან შეჩერდებოდა, ყურებს შეატოკებდა, ნესტოებს დაბერავდა და ისევ წავიდოდა. თოუშერჩენილ მიწას შავად აჩნდებოდა მისი შუაზე გაყოფილი ნაფეხურები. ჩავიდა ხევში, პატარა ხანს წყალს დაეწაფა. მერე თავი ასწია და გაკვირვებული დარჩა. კბოდეზე გადმოზიდულ ნეკერჩხალს ერთი დიდი წითელი ფოთოლი შერჩენოდა და ის ფოთოლი თოდა, ცახცახებდა. ნიავი არ იძუროდა, ისე თოდა და ცახცახებდა. ირემმა ისერე წაიგზელა და კიდევ უფრო გაკვირვებული შეაჩერდა. მაშინ ფოთოლი მოწყდა, წამოვიდა ფარფატით, წამით თითქოს ჰაერშიც კი შედგა. მერე მოეშვა და გულაღმა დაეცა თოვლზე. წითელი, უსასოო. ირემმა დრუნჩი მიუახლოვა, წინა ფეხიც ასწია, უნდო და ჩლიქი წაეკრა, გადაებრუნებინა, ენახა რა ფოთოლი იყო ასეთი. მაგრამ ის ისევ წეოდ ესვენა თოვლზე სისხლისფერი, ციფრიფანა, ოდნავ მოხრილი მხრებში, ფეხი დაუშვა, მოვრიდებით შემოუარა. რამდენჯერმე შედგა, მოიხედა, რაღაც საოცარმა ნაღველმა შეიპყრო, თავი აცწია და ამოიბღავლა.
სამთრისპიროს გარინდებულ ტყეში გლოვის ზარივით ისმოდა ხარიემის უდროული ხმა. აქამდე უძრავი ლურჯი ჰაერი ზანზარებდა, ფრთოდა. ყოველივე ეს ბებერმა მუხამაც დაინახა. აი თურმე ვის უცდია ნეკერჩხლის წითელი ფოთოლი. აი მრავალსაუკუნოვანი სისულელის კიდევ ერთი სურათი. იქნებდა ასეც რამე ეს ბებერი მუხა, მაგრამ მიუხედავად ამისა, იგი მაინც ერთი სულით იყო შეპყრობილი. უნდოდა მასაც ხარიემივით აეწია თავი და დაებღავლა ისე, რომ ტანი აფურცქნოდათ გაშტერებით, მდგარ წიფლებსა და ცხილებს. ეს არ შეეძლო და იდგა ჩუმად. კვეტების უბეები ნელ-ნელა ევსებოდა წვეთებით. ეს წვეთები იყო მისი ცრემლები.